Tina, nice to meet you. Tony Lazarski. This is Kirsten. Kirsten Powers. Nice meeting you, Tinatin. And Ryan. And Paul Joel? Nice meeting you. Yep, after this. Yeah. Okay, great. All right, we'll make sure we get you on. To a meeting. Now, I'm from New York originally. On Okay. Friday, I was in New York and I spent some days here. I've been doing a lot of research and really focusing on With these guys. And then I came back in 2004 at the Yale University for the law school. or at Yale, it was law school. You have to learn to play a role. Yeah, I had kids, Your kids are how old? 11 and 6. დავიწყეთ შეხვედრების ციკლი ვაშინგტონში, ქართული ოცნების ფარგლებში. ამოცანა ძალიან მარტივია, ჩვენ გვინდა რომ ამერიკას გავაგებინოთ სიმართლე იმ საქართველოს შესახებ, რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემები აქვს, სადაც პრაქტიკულად ყოველდღიურად ადამიანის უფლებებს არღვევენ, სადაც სერიოზული პრობლემები ექნება პოლიტიკური კონკურენციის პირობებში, არარსებული პოლიტიკური კონკურენციის პირობებში ოპოზიციის წარმომადგენლებს. ჩვენ გვინდა რომ ყველა ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ქვეყანა მთელ მსოფლიოში იყოს სრულად ინფორმირებული იმისათვის, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს რეალურად დემოკრატიულ გარემოში, გაჩნდეს იმის შანსი, რომ ეფექტური მონიტორინგის და საერთაშორისო სანაპირობლო მისიების ინტენსიური და ყოველდღიური მეთვალყურეობის ქვეშ შეუძლებელი გახდეს სახელმწიფო ზეწოლა, პოლიციური ძალადობა, მედიის მონოპოლიზაცია, რაც ყველა წინა 6 არჩევნების დროს ხდებოდა საქართველოში. საკმაოდ ინფორმირებული არის ვაშინგტონში საზოგადოება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცოტა ხანი გავიდა იმის შემდეგ, რაც ბატონო ბიძინამ საკუთარი პოლიტიკური განაცხადი გააკეთა, აღმოჩნდა, რომ პრაქტიკულად ყველა ვისაც ჩვენ ხვდებით, როგორც თეთრსახში, ასევე სენატში, კონგრესში და აქ სახელმწიფო დეპარტამენტში არის სრულად ინფორმირებული იმ მოვლენების შესახებ, რაც 7 ოქტომბრის შემდეგ განვითარდა საქართველოში. მათ აქვს ძალიან დიდი ინტერესი ბიძინა ივანიშვილის პიროვნების მიმართ, მისი წარსულის მიმართ, ძალიან ბევრ კითხვებს სვავენ მის პოლიტიკურ დღის წესრიგზე, მის გეგმებზე, არიან სასიამოვნოდ გაკვირვებული მისი პოლიტიკური არჩევანის გამო პარტნიორებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში კარგად იცნობენ მის ორივე პარტნიორს, როგორც რესპუბლიკელებს, ასევე თავისუფალ დემოკრატებს. და რაც ყველაზე მთავარია, თავისთავად ის ფაქტი, რომ მოქალაქეობის ჩამორთმევა მოხდა განაცხადის გაკეთებიდან მეორე-მესამე დღესვე არის უკვე მნიშვნელოვანი ფაქტორი აქ ვაშინგტონში ხელისუფლებისთვის რეალობის გასაცნობიერებლად და დასანახად სინამდვილეში რა პოლიტიკური მოვლენა მოხდა საქართველოში ოქტომბრის შემდეგ 2011 წელს. ადამიანის უფლებისა და დემოკრატიის ბიურო არის სრულად ინფორმირებული, აქვს 100%-იანი მონაცემები, ინფორმაცია, დოკუმენტური მტკიცებულებები ყველა იმ დარღვევების შესახებ, რაც 7 ოქტომბრის შემდეგ სააკაშვილო ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნების და ქართული ჯგუფის მიმართ განახორციელა და ამიტომ მე ჯერ მეპარება, რომ ეს თემა იქნება ერთ-ერთი წამყვანი იმ ანგარიში, რომელიც სულ რაღაც ერთ თვეში გამოვა საქართველოს შესახებ. მათ იციან პრაქტიკულად ყველაფერი, რაც ხდება ქვეყანაში, ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობენ როგორც საქართველოში ამერიკის საელჩოსთან, ასევე იღებენ ინფორმაციას ალტერნატიული წყაროებით. მათი ინტერესი უფრო მეტად ეხებოდა იმ პოლიტიკურ დღესწესრიგს, რომელიც ჩვენ გვაქვს. ჩვენ ვუთხარით ძალიან ახლად და გასაგებად, თუ ვინმეს კითხვები დაეჭვები აქვს, რომ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება მიდის არჩევნებს. იმის მიუხედავად, რა დაემართება კანონებს, იმის მიუხედავად, რა ცვლილებებს შეიტანს მიშა სააკაშვილი ხვალდაზე კიდევ სხვა რომელიმე კანონში ჩვენთვის ნულოვანი პოლიტიკური კონკურენციის რეჟიმის შექმნისთვის, იმის მიუხედავად, როგორი იქნება ქართული მედია, ჩვენ მივდივართ არჩევნებზე, სადაც დავალოდებით ამ უმრჩეველს და უკვე ქართულ ხალხთან ერთად, რა თქმა უნდა, დავამარცხებთ ამ რეჟიმს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ვაშინგტონისთვის, როდესაც ისინი ისმენენ მკვეთრ განაცხადს საარჩევნო განწყობების შესახებ. ჩვენ არ გვინდა რევოლუცია. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატოც ვარ მე ახლა ვაშინგტონში, რომ ყველას გავაგებინოთ, რომ ჩვენ არ გვინდა რევოლუცია, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ქვეყანა კიდევ ერთ მორიგ დიდ კატაკლიზმებს ვეღარ გაუძლებს, ან სერიოზულად უკან დაიხევს, ამიტომ ჩვენ გვინდა საარჩევნო პროცესი. ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ეს საარჩევნო პროცესი იყოს მაქსიმალურად თავისუფალი და სამართლიანი. მივიღეთ პრაქტიკულად სრული გარანტია ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან, სენატში, კონგრესში, რომ ისინი იდგებიან სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების სადარაჯოზე და ყველანაირად დაეხმარებიან საქართველოში პოლიტიკურ პროცესს, რომ ის კონკურენტუნარიან რეჟიმში მიმდინარეობდეს.
მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, საბოლოო ჯამში ყველაფერი რა თქმა უნდა გამოჩნდება არჩევნების დღეს, იმის მიხედვით თუ რამდენად აქტიური იქნება ქართული საზოგადოება. იმის მიხედვით რამდენად აქტიური იქნება ქართველი ამომრჩეველი, შესაბამისად ადეკვატურად აქტიური იქნება ჩვენი მეგობარი დასავლეთიც უკვე შედეგების დასაცავად, რომლის გაყალბებაც შეიძლება მოისურვოს მიხეილ სააკაშვილმა. President Saakashvili is getting paid back for his effort not to prevent the Russians from going into the WTO. And he's here to meet with President Obama, also to talk about bilateral issues. One of the things that I don't think he expected, however, was President Obama's probably very stern lecture about what it's like to have a real democracy, where you have elections that actually have consequences. Political scores, the one thing that President Saakashvili has to take from his visit here in Washington is that the people of our government, the Congress, the President, want to see free and fair elections in Georgia. And they want to see a competitive election in Georgia. And I hope that President Saakashvili understands that in emerging democracies, it's very difficult sometimes to have competitive elections, because that means you may have to give up power, but that's the way democracies work. The heavy hand of President Saakashvili in dealing with his potential opponent suggests that he is not a Democrat at heart, and that Georgia is not a true democracy. What President Saakashvili has to do is recognize that his opponents, whoever they may be, have to be given a fair, free, and open chance to succeed in an election. That's democracy. How he dealt with Mr. Ivanishvili suggests that he does not want competition, that he does not want free and fair elections, and that he is not a Democrat. Well, I was not there, obviously, but President Obama, in his meeting with President Saakashvili after they talked, mentioned as his first point of reference the fact that they had talked about the elections. And I know that our government, the US government, was very clear in what they want to see President Saakashvili do in these upcoming elections. They want to see free, open, and competitive elections. That means that the president, the current president, Mr. Saakashvili, could lose an election. And what he has to understand is that's what democracy is. Elections that have consequences, and you can't determine the outcome. This is a very difficult thing for new democracy to understand, that passing power to someone who you may not agree with or like is part of the democratic process.